ოზურგეთის ბიბლიოთეკა თანამედროვე გამოწვევათა პირისპირ პროექტის ფარგლებში საზოგადოებრივი შეხვედრა გაიმართა. ხოხ სამკითხველოდან თანამედროვე რესურსცენტრებამდე პროექტის ფასილიტატორმა ინგა დუმბაძემ ბიბლიოთეკების შესახებ უძველესი დროიდან დღემდე პრეზენტაცია წარმოადგინა. ბიბლიოთეკის დირექტორმა ლიკა ბაქანიძემ ოზურგეთის სოფლებისა და ქალაქის ბიბლიოთეკების ისტორიაზე ისაუბრა. გურიის რეგიონის საჯარო სკოლის სამოქალაქო განათლების პედაგოგებმა საინტერესო პრეზენტაციები წარმოადგინეს. შეხვედრის მონაწილეებმა გამოთქვეს წინადადებები, რომლებიც მომავალ თაობაში წიგნიერების ზრდას და ბიბლიოთეკის პროპაგანდას შეუწყობს ხელს. შეხვედრის თემა განხლავთ ოზურგეთში ცენტრალური ბიბლიოთეკის ისტორიის მიმოხილვა, ასევე მთლიანად გურიაში ბიბლიოთეკების დაარსების ისტორიის მიმოხილვა და ერთი საჭირო როტო საკითხი, რომელიც წამოვწიეთ დღევანდელ შეხვედრაზე, ეს არის როგორ შევაყაროთ კითხვა. Და სკოლები ახლა გვიზიარებენ იმ გამოცდილებას, რაც გააჩნიათ მათ ამ კუთხით და სხვადასხვა პროექტებს ახორციელებენ ისინი იმისთვის, რომ სტიმულირება გაუკეთონ მოსწავლეთა კითხვას, წიგნებით დაინტერესებას და ბიბლიოთეკებით დაინტერესებას. ხოხ სამკითხველოდან თანამედროვე რესურსცენტრებამდე, ეს არის დღევანდელი შეხვედრის თემა. ეს შეხვედრა ხორციელდება ბიბლიოთეკაში მიმდინარე პროექტის ოზურგეთის ბიბლიოთეკა თანამედროვე გამოწვევათა პირისპირ ფარგლებში. ამ პროექტით დაგეგმილი იყო უამრავი აქტივობა, რამდენიმე საზოგადოებრივი შეხვედრა, ტრენინგების ჩატარება, ბიბლიოთეკაში დამონტაჟდება ლიფტი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის, პრეზენტაციები მოეწყობა შეხვედრები მწერლებთან, მოღვაწეებთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს დღევანდელი ღონისძიება ერთ-ერთი საზოგადოებრივი შეხვედრა არის, სადაც მონაწილეობენ ახალგაზრდები, როგორც ოზურგეთის, ისე ჩოხატაურისა და ლანჩხუთის საჯარო სკოლებიდან. ბავშვებმა წარმოადგინეს პრეზენტაციები, სადაც მოთხრობილი არის იმის შესახებ, თუ რა აქტივობებს ახორციელებენ ისინი სკოლებში იმისათვის, რომ მოსწავლეებმა შეიყვანონ წიგნი და კითხვა. და ჩვენი დღევანდელი ღონისძიების მთავარი მიზანი და იდეა არის სწორედ ის, შევაყაროთ კითხვა ახალგაზრდობას. და ცენტრალური ბიბლიოთეკა მზად არის ყველა მათგანს შეხვდეს შესაფერისად, არამარტო წიგნებით, არამედ კომპიუტერებით, უფასო ინტერნეტით და ასე შემდეგ, და ჩართოს ისინი სხვადასხვა აქტივობებში. პროექტი გაეროს განვითარების პროგრამა საქართველოში მიერაა დაფინანსებული.